მენაღვლება ის, რომ ქვეყანაში და მსოფლიოში შექმნილი რთული ეპიდვითარების და გამომდინარე უამრავი ადამიანი დარჩა უმუშევარი და ძალიან რთული სიტუაცია შეიქმნა განსაკუთრებით ჩვენ ქვეყანაში. მე პირადად ვარ პერსონალური მწვრთნელი და როგორც ყველა სფეროს ასევე ჩემსაც შეეხო ეს ყველაფერი. საკმაოდ მაღალ დონეზე იყო უსაფრთხოება დაცული ჩვენს სექტორში და ძალიან ცოტა кейსი იყო დაფიქსირებული. აქედან გამომდინარე ცოტა არასამართლიანი და არასწორად მიმაჩნია ეს გადაწყვეტილება. წამყვანი ქვეყნების მაგალითიც რომ ავიღოთ, ისინი პირდაპირ მოუწოდებდნენ ხალხს ვარჯიშისკენ, იქიდან გამომდინარე, რომ ვარჯიში ეხმარება იმუნიტეტის ამაღლებაში და სტრესის დონის ქვემოთ დაწევაში. აქედან გამომდინარე, აუცილებელია ჩვენთვის აი ესეთ სიტუაციაში კიდევ უფრო ვარჯიში და ჯანსაღი ცხოვრების წესით ცხოვრება. მაინც ვიმედოვნებ, რომ ეს ყველაფერი მალე დასრულდება და ცხოვრების ჩვეულ რიტმს მალევე დაუბრუნდებით, მაგრამ ეს დრო ალბათ არ უნდა დავკარგოთ ესე ფუჭად და უნდა ვეცადოთ, რომ მაინც რაღაცნაირად ეს აქტივობა შევინარჩუნოთ და თუნდაც გარეთ გავიდეთ, გარეთ ვივარჯიშოთ, ან უბრალოდ ვისეირნოთ და სახლში არ დავჯდეთ ტყუილად, ან უბრალოდ რაიმე სხვა საქმეს მოახმაროთ ეს დრო, რაიმე ახალი გამონახოთ და ახალი შევძინოთ ჩვენ თავს.